შეკრნ კოლეჯის კურსის მასალები და როგორ მოვახდინოთ ამ მასალების ორგანიზება. შეიძლება თქვენ მიერ შექმნილ კურსში. Material სექცია არის, სადაც განთავსებული არის ყველანაირი მასალა, რომელიც თქვენ შექმნით ამ კურსისთვის. ახლა ორი არჩევანი გვაქვს, როგორ შეგვიძლია გავაკეთოთ მოვახდინოთ ამ კურსის ორგანიზება. ერთი არის, რომ შევქმნათ folder-ები და დავყოთ ისინი ქრონოლოგიურად, მაგალითად, კვირების მიხედვით, გაკვეთილების მიხედვით. ანაც პირველი გაკვეთილი, მეერ გაკვეთილი, 2, 3 და ასე შემდეგ და ამ title folder-ში მოათავსოთ ყველა ის ყველა ის ფაილი, რომელიც დაკავშირებული არის სამ ერთ გაკვეთილთან. მეორე ვარიანტი არის, რომ ცალცალკე კატეგორიების მიხედვით დაყოთ ეს folder-ები, მაგალითად, ერთი იყოს თვქვა ზიგნები, სტატიები, ვიდეოები, დავალებები, quiz-ები და ასე შემდეგ. თუმცა თუკი დროში არის გაწერილი ეს კურსი, უკეთეს იქნება თუ დაალაგებთ ამ quiz-ების და გაკვეთილების მიხედვით. ა ახチュნი ყ შევქვენის გაკოწილი 1 ფოლდერი და ფოლდერის დამატება შეიძლება एड मटेरियल्स ღილაკიდან მაიქეთ ფოლდერის საშუალებით წინავიდეაში ნახეთ ეს აა შეგვიძლია დავარქოთ პირობიცას ამ პირო გაკოწილს თქო ეს არის უზრდელით შესახება ეხლა ვნახოთ თამინდერვალ დრისი გაკეთება შეგვიძლია ამ ფოლდერში რა დავამატოთ ნუ ლოგიკურია ისო თავიდან ამ ფოლდერში ეს ფოლდერი იწებოდეს რაღაც ასაკითი მასალიც პირობითად ავტვირთოთ ახლა რომელიმე მასალა. აკკოდოვის რაიმე ფაილის შეკნა, მასალის შეკნა ხდება აი ამ ხილაკის საშუალებით. აქედან ვირჩევთ რა ტიპის მასალა უნდა შევკნოთ. აა ფაილ ლინკთ екტერნალ ტულ არის რაღაც მასალის, არა, კონკრეტული ფაილის და ბმულის დამატება. ანუ თქვენ რომ ფაილი და აუტვირთოთ თქვენი კომპიუტერიდან შეძვივართ მაგセქცია, შემდეგ ვირჩევთ ფაილს. აა attach files აბზობი და ვირჩევთ მე ახლა პირობითად ავირჩევთ რაიმე ასაკითხი მასალა, რაიმე დოკუმენტი ნებისმიერი. მე იყოს ახლა ეს მოდლის ახალს, მაბლო მაგალითადს. ეს ბონდი რო შეიძლება ნიშნოს რო აი თურტო უკვე ფაილი. და თუკი გინდათ რომ სახელის შეუთოთ დოკუმენტს აი edit details დააწობთ და აქვე ჩააწერთ სახელს. ეს ფაილი დამატებული არის უკვე ამ folder-ში. როგორც წესი school-ის გადაყავს თავის ფორმატში ეს PDF ფაილები, მაგრამ ზოგ შემთხვევაში კიდე დაარეკითხება ხოლმე. და ჯობიერა ჩამოტვირთოს სტუდენტებმა და ისე წაიგიტხონ. მაგრამ მაგასაც ეხლა გამორჩება თავის თავის webში როგორც სვავს ამ files. ნა, ნორმალურად იკითხება. და ასევე შეიძლება, ზოგადად მოგადმოწეროს ეს ეს ფაილი. კომოთარი სისტემიდან ჩანს ეს სათაური და დააკვირკებს ამ ფაილს და გადმოიწერება ჩვეულებრივად. ეხლა ნახოთ როგორ შევქნათ სხვა სხვა კატეგორიის მასალები. როგორ შეგქვეთ მაგასაც დავალება. ეს असाინმენტ არის დავალება, edit assignment არის edit ნიშნავს უბრალოდ დამატებას. ეს असाინმენტ დავალება არის, ანუ edit ნიშნავს დამატებას, ყველაფერი კატეგორიების სახელები არის, ეს სიტყვა მიყოლა გვერდზე. edit assignments არის დავალების შექმნა. ანუ ده შექმნა დავალება, თქვაც. ბიუჯეტზე, ბიუჯეტის შეცხება. ა დავლების არქონცსა თაურსა ქვემოთ არის უკვე description-aris აღწერა. აქ წერდ დავლების პირობას, რა უნდა გააკეთოს სტუდენტმა და ძალიან კარგი არის ის, რომ აქ არის ასე თქვა დიდრული ფორმატი აქვს, დეტაილ ფორმატი აქვს. ეს ყოველდღიური ესე ისეთი სახით შექმნათ ეს დავალება რას ერთაც აკეთებენ მაგალითად ვوردპრესის ბლოგის პოსტს ან შეგვიძლია ეს აქ გააბოლდოთ ინტალიკით დაწეროთ ეს bullet point-ების ფუნქციაც აქვს შეგვიძლია ჩასვათ სხვადასხვა მოდულები შეგვიძლია დაამატოთ სურათები ვიდეოები და ასევე თუ არის უბრალოდ ტექნიკური საგანი თქვა მათემატიკა ფიზიკა ან ასე შემდეგ შეგვიძლია ჩასვათ სიმბოლოები ან განტოლებები მაქსიმალურად დააწობთ დააწობთ გამიშდება სიმბოლოების ცელი არქი, რომელთან შეგлец აირჩიოთ სასურველი სიმბოლო. ანუ პირobit-ს შეუკრეთ რაღაც. The due date არის, დედლაინის დადგენა არის, როდეს უნდა იყოს თქო, ეხლა 13 ნოემბერია, შეგვიძლია 12 ნოემბერს დავწეროთ gaukta deadline-ი და აუსიოთ და მიუსიოთ კატეგორია. э ток ясети категория შეფასების კატეგორია არის ან თქვა ეს არის კვიზი არის დავალებები თუ სხვა ტიპის სხვა ტიპის კატეგორიაში გადის თუ გინდათ რომ ეს გამოიწეს შემდეგ ჟურნალში რომელიც ჩვენ ნახეთ აუცილებლად უნდა იყოს რომელიმე კატეგორიაში განთავსებული თუ ესეთი კატეგორია არ გვაქვს ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს შეგვიძლია create new category menu set და აქ დავწეროთ რა კატეგორია არის ეს და ის ავტომატურად შეიქმნება თქვა დავალებო ანუ შე აქეთენ ვირჩოთ შეფასების სისტემა როგორი უნდა იყოს რიცხობრივი თუ ასოების მიხედვით A B A + და - ისეთ ასე შემდეგ. ასე შეგულებს შევქნათ ახალი რუბრიკა რომელიც რომელიც ჩვენ თვითონ ქმნით და განიჭებთ გარკულ ქულებს. ну, ხშირ შემთხვევაში ვირჩევთ ამ ნიმერექს საქართველოსივით მეტეს ეს სისტემა მოქმედებს. და ვირჩოთ დავალების შექმნას. დაავალებაც გამოჩდება იმავე folder-ში და ასე რომ როცა სტუდენტს მეტი შევა ამ folder-ში მას დაახვდება როგორც ასაკითი მასალა ისე დაავალებაც და ამ დაავალებაზე შეუძლია დაწეროს კომენტარები თუ რაღაც 피რობას ვერ გაიგებს ის кое შეუძლია ეგ ჩაუწეროს კომენტარები და აქედანვე ატვირთავს თავის დაავალებას. ერთ-ერთი საუკეთესო ფუნქცია ამ მასალების შექმნაში არის გვერდის დამატება რას იგულისხმთ თითქოს იგივე ა მაც რასაც არ მოადგენს უკვე ამ ბლოგის ვებგვერდს. რაფორმატის კონდა დავალებას ვიგვი ფორმატი აქვს ამ გვერდის შექმნასაც. ახაც პირويთა დავარღვათ უჭრედი. და ჩავწერთ ნებისმიერ ტექსტს, ხა შეგვიძლია უბრალოდ დავაკოპიროთ ვიკიპედიიდან. ეს ტექსტი როგორ მაგალისთვის გამოვიყენოთ. ხა პირველი კარგი ფუნქცია რაც აქვს ამ გვერდს. აა შეგვიძლია ნებისმიერ სიტყვა მონიშნოს და გაუכתოთ განმარტება ან რაღაც ტექსტი მიაწეროთ რაც თქვენ გნებავთ. ამისთვის შევდივართ პირველ რიგში მოვნიშნოთ თავად ტექსტს, შევდივართ აი insert content-ის ხილავს დავეწებით. დაwirჩევთ tool tips, ბოლოსში sub-tools რაც არის in ფუნქციას ვირჩევთ. და აკოპებთ რაც გნებავთ in text-ს. ა როცა შევხვდით ჩვენ გვერდს ის ავტომატურად გამოჩდება ამ ფოლდერში. და ნახოთ, როცა მივიდანთ იმ სიტყვაზე, რომელიცეც ჩვენ მეუჭрет განმარტება, რაღაც ნებისმიერ ტექსტი, განმარტება ეკითხვის ნიშანი და ამოამოვარდება ის ფანჯარა, რომელიცეც ჩვენ მეუჭა დაწერილი ტექსტი. ეს ძალიან მოსახერხებელია, როცა გვინდა რაღაც განმარტებები მიუწეროთ სიტყვებს. ამ პეიჯის ამოგებგოდის რედაქტირებად ხელმეორედ რედაქტირება შეიძლება ამ ჭანჯიკის რაღაც მსგავსი ღილაკიდან edit pages-ის საშუალებით. და კიდევ ერთი ძალიან კარგი ფუნქცია არის რომ ჩვენ შეგვიძლია ეგრეთ წოდებულა ჩავაკეროთ რაღაც ხავებ გვერდებს რაღაც ნაწილები ჩვენს ვებ გვერდზე. ამისთვის ჩვენ ყოველთვის ამ ჩაკერების დროს ყოველთვის ვირჩევთ სვანერი ფორმატს და ესე სვანერი ფორმატი არის HTML. ეხლა ჩვენ ხედავთ ეს არის უფრო ვიზუალური ფორმატი და აი ხილაქს დავაწებეთ ქვემოთ ორი მრგვალი ორი გოლი არის ქვემოთ რგოლსაც დავაწებეთ გადაგვიყვანს გადაგვიყვანს უკვე HTML ფორმატზე. ამის ის ყოველთვის საჭირო არის რომ ჩავსოთ embed code სპეციალური კოდი. ეხლა მაგალითად დაუშვათ გვინდა რომ ჩავსოთ ვიდეო, YouTube-ის ვიდეო, მაგალითად ეს არის კოდი აკადემიის ვიდეო უჯრედის შესახებ. ჩვენ შეგულეთ ჩავსა წლინკი ან ბმული, მაგრამ თუ ამ ბმულს ჩავსა წოთ, უბრალოდ სტუდენტს მოსწავლეს ან სტუდენტს მოუწევს დააჭირო სიმბოლს და გადავიდეს YouTube-ის გვერდზე, მაგრამ თუკი ჩვენ ჩავსა წოთ ამ ვიდეოს თვითონ ვებ გვერდზე, მაშინ სტუდენტი თავად იმ ვებ გვერდზე ნახავს ნახავს ამ ვიდეოს და გადასვლა აღარ მოუწევს YouTube-ის გვერდზე. ამitsuvis ყოლის შედივართ, თქვა YouTube-ის შემთხვევაში შედივართ share-ის სექციაში. და თავდაპირველად აქ ჩანს სquel-ის სოციალურ ქსელად გაზიარების ფუნქცია და აიქ არის embed. ან embed-aris ჩაკეტება. შემდეგ ვაკოპირებთ ამ codes. Then save am age-artagausats sot khol da mkhoda HTML-ის ფორმატში და არა mere-ის ფორმატში, რადგან ინფორმაცია არ გამოشتغلება უბრალოდ. და ვაწებებთ save changes. და აი როგორ გამოვშტავ ვიდეოს. sentiakve titunan gwerdzeu uqurabs am videos da gadasla agar aris sajro. da ekh pide u nakhots randomi randomi magadz gats gachrem trisi chakereba sheidzleba am webgwerdzebze romeli sheldeba stavlis protseshi gamogadget. აი ასეთი ვებგვერდი არის sketch sketch ვები, რომელზეც ატვირთული არის სამგაზომილებიანი მოდელები და არის ისეთი რაღაცები, რაც შეიძლება გამოგაგდგეთ სწავლების დროს. ანუ მაგალითად არის გაკეთებული სცენარის უჟრედის სამგაზომილებიანი მოდელი. და თქვენ შეგიძლიათ ეს მოდელი ჩასვათ თქვენ გვერდზე, მსქულჯის გვერდზე. და ეხლა ნახოთ როგორ ხდება ეს პროცესი. აი ხედავთ, როვ არის embed-ის ფუნქცია. ვაჟობით ამ embed-ს და ვირჩევთ, ვაკოპირებთ ამ კოდს. ჩვენი ისა სკოდის გვერდზე შეგვიძლია რედაქტირების ფუნქცია ეს გადავდივართ უჭერთოთ HTML ფორმატს ჩამოვალთ კოდს და ჩავხსოთ იმ კოდს რომელიც დავაკოპირეთ იმ გვერდზე. და ისოセვიჩენის ფოსლოს. და აკვირ am გვერდზევე გამოჩდება ეს სამგანზომილებიანი მოდელი. ანუ თავцамის შეიძლება რომ აღchosenს თლიანი ფუნქციები არ თლიან ვიზუალურად კარგად ჩანდეს, აი უკვე შეიძლება და აქვე სტუნს შეუძლია ნახოს სამგანზომილებიანი მოდელი მაგალითად უჯერდეს. თუმცა არის სხვადასხვა მოდელები, თქვა, ჩონჩხის მოდელები არის, სხვადასხვა რაღაცები რაც შეიძლება გამოყენებოდეთ სხვადასხვა საგნებში. და კიდევ ერთს ნახოთ, ერთი ფუნქცია exists-ი ჩაქრება შეიძლება web-gur-ზე, ეს არის ისი ვარი ესეთი ისი თუ ისი არის როგორც იკითხება. აი ესე საიტია, რომელზეც ადამიანები თავიანთ გამოცდილებას წყალებში აკეთებენ. ანუ შეგიძლიათ შეხვიდეთ თქვენი აკაუნთი, ანგარიში და თქვენ ატვირთავთ თქვენი ფაილებს. ინსტალეთ მოძებნოთ ძალიან ბევრი ციგნი და დოკუმენტი, სტატია იქნება სხვადასხვა სახე საარქნიშნულობა. ნუ მაგალითად ახლა ჩვენ ამ უჯრედთან დაკავშებს შეგული არ უშვოთ უჯრედების ციგნი. ნუ ინგლისურადაрис და უბრალოდ შიარის შიარის ფუნქციას და გადაავდივართ ისევ embed embed-ზე. აი აიგერ არის. ღიათ ჩანს და გადაიწანთ მაუსის ხელა კიდე გამგდება embed-ის შემთხვევაში აიქ ზოგიერთ შემთხვევაში არის ხოლმე ისე რომ skulodis guard-ზე რა ჩააკეროთ აუცილებელია ეს შეცვალოთ ეს კოდი ცოტა აიქ არის alternative embed code თუმცა ეს ფუნქცია ყოველს არ აქვს ან შეიძლება არ იმუშაოს ამ კოდმა თუ არ იმუშავებს მაშინ დააწობთ ალტერნატიულს და ამას ჩაოსვათ მე მგონი რომ ამ შემთხვევაში გჭirdება ეს ალტერნატიული კოდი აი ახლა ნახოთ როგორ ჩაერთდება ამ ფუნქციაში შესაძლოა სტუდენტს არ დაჭირდება გადასვლა გადასვლა სხვა ვებგურზე იმისთვის რომ წაიკითხოს რაღაც დოკუმენტი. შეუძლია აკვე, აი როგორც გამოჩდება უკვე შეუძლია აკვე წაიკითხოს რაღაც ციგნი იქნება ეს სტატია რა ქონა შეიძლება რაც ატვირთული იქნება იმ საიტზე. ა აქ პატერა პატერასო მასა შევნიშნე საკეთხე შესაძლებელი იქნებოდა მაგრამ შეიძლება დააკლიკოს და გაიხსნება მთლიანი მთლიან ფორმატში აქ შეიძლება შეცვლა ფორმატის ისე რომ გამოჩნდეს კუ დიდაც ეს ჩანს როგორც ისકેიფსhfill-ს დააუწებით გამოვდივართ ისევ ჩვენს ვებგვერდზე აქ ეს არის გამდენი მაგალითი რეალურად ძალიან ბევრი ძალიან ბევრი ა ფუნქცია აქვს კიდე ვებგვერდსა შეგიძლიათ კიდევ ფერ რაღაცები ჩასვათ ამ ვებგვერდზე თქვენზე არის დამოკიდებული. თო გადადოთ ძיוვი მასალები აღმოხთ ისი დამატება შეიძლება. აა შეგიძლიათ აუმატოთ ასე კვიზები. აა ეს დაავალების შექმნის გავსი არის, ამასაც დაურგოთ უჯრედი. აა აირჩიოთ თქვენი დედლაინის თარიღი. შეგიძლიათ საათიც მიუთითოთ. აა ეს 14-ი იქნება, მაგალითად. და ახაც შეგვიძლია კარგი არის თუ კიდ ქვიზებსაც დავალებებს განვაცალკევოთ ერთმანეთისგან გარდადექოთ ახალი კატეგორია ქვიზებისთვის. და უკნიდან ქვიზ. თავდ ქვიზების შექმნა უკვე უფრო ა მეც ძალის ხonas მოიწხოს, აკონე დაამატოთ თქვენი შეკითხვები, აქ არის პარამეტრები ამ ქვიზის, როდესაც უნდა ნახოს სტუდენტებმა ეს ქვიზი, როდესაც უნდა დააწერონ და ასე შემდეგ ყველაფერი. და შეგვიდით აქ at question, აქეთ엔 airline-ის ტიპის კითხვונה დაამატოთ თქვენს quiz. და ირჩევეთ true or false არის მაგალითად ამტორიდან მცდარი, არის რაღაც ჩამოთვალე რაღაც მოცემული რაღაც ტექსტი და იმეზონა ირჩიონ ეს მართალი არის თუ მცდარი. და ასე შემდეგ. და შეგვიძლია სხვა დროს განვიხილოთ აა ასე შეიძლება დავამატოთ აა albumები ეს ერთ უკ შეიძლება რომ აიტვირთოთ ფოტოები ან ვიდეოები. და არ გქვით ამაც თუ жүრდება. თუ ნახოთ როგორ შეიძლება სურათების ატვირთვა ამ album-ებში. ახედათ, აი როგორც კი შევქნით ამ album-ს, ჩდება ეს פანჯერა, რომელიც გთხოვს რომ ატვირთოთ რაღაც სურათები. ანუ ზოგად ფაილები. ნუ ჩვენ აურჩიეთ რაღაც 1-2 სურათი. მაგალითად ესე ან თუ ვიზუალური არის კურსი, ამ შემთხვევაში ეს მე მგონი კარგი ფუნქცია არის. და ამატებს და გამარშდება ეს სურათები. აქვე შეგვიძლია შეგვიდაუწეროთ აღწერილობა სურათს, ეს edit caption არის სურათის აღწერილობა. ანუ შეგვიდაუწეროთ ნეირონი. და შევინახოთ. და აქვე ამ სურათებზე შეიძლება კომენტარებიც დაწერო, როგორც ლექტორს ისე და მასწავლებელს სტუდენტებს და მასწავლებს. ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ დისკუსიები. აა ალბათ ლოგიკური იქნება რომ დისკუსიები მომიდას ამ ყოველაფერ ამ ყოველnaire მასალის ბოლოს. როცა დაاولةვს ეს დააწერენ თქო ამ წაიკითხეონ წასაკითხი რაც არის და ნახავენ, სანახავ შეგვიძლია შევknაც, შევknაც დისკუსიები. აა ნუ დისკუსიები კარგი არის ხა დემესის რომ რეფლექსია მოახდინონ იმაზე რაც წაიკითხეს და ნახეს. რაც თქვენ რაღაც დაწერეთ, რაღაც ტექსტ რომ თაც გინათ რომ აუხსნათ რა არის ეს საღებო დისკუსია, ან ჩასოთ ნებისმიერი ეს ეს გამდი დრო თქვენი ტექსტი რაღაც მასალებით. ასევე შეგიძლიათ დაურთოთ შეფასების ფუნქცია, ანუ თუმცა რომ ეს პოსტები რომელსაც დაწერენ სტუდენტები, ისინი იყოს შეფასებული, თქვენ შეგიძლიათ მონიშნოთ ეს გრაფა და ამით თქვენ შემდეგ შეძლოთ შეაფასოთ სტუდენტები. და resshecrint გამოიძლება აქვე ამ folder-ში ეს აა დისკუსიის ფაილიც. და შესხუდულები არ ვართ არანაირად სივრცეში. რადგან ეს ისკნებოთ ინდეს გააკეთებთ რა კატეგორიის ფაილის გაკეთებაც გსურთ. აა ანუ მხოლოდ squat-ზე გული გააკეთოთ შეგვიძლია ჩავსოთ ნებისმიერი ფაილი რესურსების სექციიდან. რესურსები არის ის რესურსი, რომელშიც ჩვენ ვინახავთ ყველა ფერს курსების მიღმა. ანუ ამ რესურსებში შეგვიძლია შევინახოთ ჩვენი ფაილები, იქნება ეს ნაავლებები, კვიზები თუ მთლიანი კურსი და ამას გამოვიყენებთ ჩვენ სხვადასხვა შემთხვევაში, მაგალითად თუკი შევრჩნილ სხვა კურს შეგვიძლია ჩვენი რესურსებიდან პირდაპირ გადმოვაკოპიროთ ეს მასალები. და სიტყოდე ჩავოსოთ რაღაცა ჩემს ფაილებში ავიღოთ ერთი ესე პრეზენტაციის ფაილი და ჩავოსოთ. ნესეც გამოსტო უკვე აქ. აა და ამ ამღოთ შეგვიძლია მთელი курსი დავყოთ فولდერების საშუალებით, აა فولდერების მიხედვით და მთლიანი курსი მოვაძლოთ წინასწარ. ან შეიძლება განმიხელოთ როგორინა გავაკეთო, როგორინა დაატვირთოთ ფაილები ამ ფოლდერებში, როგორინა შევქნათ დავოლებ ამ როგორინა შევქნათ ვებგვერდი და ჩავაკეროთ სხვადასხვა ბმულები ამ ჩესვე ვებგვერდებზე, როგორინა შევქნათ კვიზი, მედია ალბომი, დისკუსიები და გადმოვიტანოთ რაღაც კონკრეტული მასალა ჩვენი რესურსებიდან. და ჩვენ ვთქვით რომ შეგვიძლია ორნაირად გამოვიყენოთ ორგანიზოდ მოხდოთ მასალების ორგანიზება ერთი რომ გავზაროთ ქრონოლოგიურად და ყოთ გაყოფილების და წილების მიხედვით და მეორე გავაკეთოთ კატეგორიების მიხედვით აი კატეგორიების მიხედვით შეგვიძლია ნახოთ ახლა მაგალითი ეს არის ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გვერდი რომელიც დაღلاصე არმშაობდა ვთქვი და accessible მასალებში ნახოთ როგორ არის ორგანიზებული აქ არის ქრონოლოგიური დალოგები, იმიტომ ეს არ არის მხოლოდში გაწერილი კურსი. აქ არის დაყופილი სტატიები, ციგნები, ვიდეო მასალები და განხილვების მიხედვით. აქ არის სტატიები განთავსებული, აქ არის ციგნები, ვიდეოები და განხილვები. ნაბედო პრინციპში თქვენზე არის დამოკიდებული, როგორ გირჩევთ თქვენ მოახდინოთ თქვენი კურსის და მასალების ორგანიზება.